დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მოძღვართან ერთად, ახალ გვესაუბრება დეკანზის ზურაბ ცხოვრებაზე. დაგვლოცვით მამა. ვერთმა დაგვლოცოთ, გილოცავთ მარხვის დაწყებას. ვერთმა მოგცეს ძალა, რომ კარგად ვემარხოთ. ამინ. ჩვენ საუბრობდით მბრძოლობის შესახებ, ერთ-ერთი ჩვენი საუბარი, წინისწინა საუბარი, სწორედ ამას მიეძღვნა და მაშინ ვერ ამოვწურეთ ეს თემა, იმიტომ საკმაოდ ვრცელი თემა არის, საკმაოდ დაწვრილებით სასაუბროვარი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დღეს გავაგრძელოთ ამ საკითხზე საუბარი. მოგეხსენებათ, რომ ეკლესია ოდითგანვე ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა იმას, თუ როგორი უნდა იყოს მოძღვარი, ანუ მოძღვრების შერჩევას, სამოძღვრო კანდიდატების შერჩევასა და აღზრდას და შესაბამისად მათ დარიგებასა და განსწავლას. ამიტომ ამ საკითხს ძალიან ბევრი წმინდა მამა შეეხო. ჩვენ წინა საუბრისას ვახსენეთ წმინდა გრიგოლ დიოლოღოსი, რომელიც ამბობდა, რომ ეს არის ხელოვნებათა ხელოვნება, მოძღვრობა და ეს სიტყვები სხვა წმინდა მამებთან ხვდება და ჩვენ გვინდა აღვნიშნოთ წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი, რომელიც ამბობს სწორედ ამას, რომ ადამიანის მართვა არის ხელოვნებათა ხელოვნება. ამ შემთხვევაში იგი გულისხმობს მოძღვრის მიერ ადამიანის მართვას. და თუ კი სხვა საგნები, სხვა დისციპლინები, სხვა მეცნიერებების შესწავლა სჭირდება დიდი შრომა, დიდი სწავლა, დიდი ძალისხმევა და ზოგჯერ ისიც კი სჭირდება, რომ სპეციალურად საგანგებოდ ადამიანს აყავს პედაგოგი, რომ ამა თუ იმ საგანში, ამა თუ იმ მეცნიერებაში განისწავლოს, მას რაღა უნდა ვთქვა ჩვენ მოძღვრობაზე და მბრძოლობის შესახებ და იგი გამოყოფს ისე, როგორც სხვა მამები გამოყოფენ თვისებებს, რაც უნდა ახასიათებდეს მოძღვარს. მთავარი თვისება, რაც ჩვენ არ გვითქვავს წინა შეხვედრაზე, წინა საუბრისას არ გაგვიმახვილებია ყურადღება და ეხლა გვინდა გავამახვილოთ, ეს გახლავთ მოძღვრის უნარი ქონდეს მას ჭეშმარიტი ქრისტიანული სიყვარული. აი, მახსენდება მე წმინდა გაბრიელ აღმსარებელზე სალოსის სიტყვები ერთ-ერთ სასულიერო პირზე, როდესაც მან თქვა, რომ მასო ყველაფერი აქვსო და ვერ მიხვდა იქ ყოფი ადამიანი, რას ნიშნავდა ეს ყველაფერი აქვს და შემდეგ დააზუსტა, რომ მასო სიყვარული აქვს. ესეიგი სიყვარული როცა გაქვს, არა უკვე ყველაფერი გაქვს, ესეიგი შეიარაღებული ხარ, ისეთი იარაღი გაქვს ხელში, რომლითაც ჩვენ ყველაფერს გააკეთებ. და ძველი მამა წმინდა ეგნატე ღვთისმშობელი იმასაც ამბობს, რომ მოძღვრებს მოუწოდებს, რომ უნდა გიყვარდეთ არა მარტო ის სულიერი შვილები, რომლებიც კარგები არიან, არამედ აი თვით ცოდვილი სულიერი შვილები, რომლებიც აი ცოდავენ და აი მძიმე ცხოვრება აქვთ, ესენიც კი უნდა გიყვარდეთ. აი როგორც მშობელი არ არჩევს თავის შვილებს ერთმანეთში, არა, ზოგი შეიძლება ფიზიკურად ავადმყოფი იყოს, ბევრ მოვლას საჭიროებს, ზოგი არა, ზოგი უფრო მორჩილი და თვინიერი იყოს ბუნები და უჯერებდეს მშობელს, ხოლო ზოგი პირიქით, არა, მაგრამ მაინც ყველა უყვარს, ყველა თავისებურად უყვარს, ესევე სულიერ მოძღვარს უნდა უყვარდეს ყველა ადამიანი. ერთ-ერთი წმინდა მამა აღნიშნავს, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ, როდესაც ვხედავთ ადამიანს ცოდვებში ჩაფლოს, ადამიანს, რომელიც აღსარებას გვეუბნება და განიცდის თავი ცოდვებს, მაშინ იტირეთ მათთან ერთად. აი ესეც სიტყვები უწერია მას, ახლა ტირილში რა თქმა უნდა არ იგულისხმება აუცილებლად, ახლა ცრემლი ტირილი, ანუ შინაგანად ჩვენ გული უნდა გეწოდოს, როდესაც ხედავ ისეთ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს, როდესაც ხედავ ცოდვაში დაცემულ ადამიანს. საერთოდ ძალიან დიდი ძალა უნდა ქონდეს მოძღვარს და მათთა სიყვარული, იმიტომ რომ შენ ყველა ადამიანის, ესე იგი დარდის, ვარამისა და სიხარულის გამზერებელიც უნდა იყოს, ესე იგი ერთი ცხრილი და მასი დარდიც უნდა გადარდებდეს, მისი ჭირიც უნდა შენს გაჭირვებდეს და მეორე ცხრილი კი სიხარულსა მთელი გულით და სულით უნდა იზიარებდეს. და ეს არის მართლაც ძალიან დიდი უნარი ადამიანისა. გარდა ამისა, წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს ასეთ რამეს, რომ უპირველესი, ესე იგი რაც უნდა ქონდეს მოძღვარს, ეს არის ის, რომ იგი აი ხელიდან არ უნდა უშვებდეს წმინდა წერილს, ესე ბიბლიას, წმინდა წერილს, და უნდა იცოდეს ძალიან კარგად წმინდა წერილი და რა თქმა უნდა არა მარტო ტექსტი, არამედ განმარტებებიც, რომ
ზუსტად გადაცეს ეს სულისკვეთება, წმინდა წერილის სულისკვეთება თავის სულიერ შვილებს. მაგრამ იქვე დაძენს გრიგოლ ღვთისმეტყველი, რომელიც თავისი იყო ძალიან განათლებული ადამიანი, ძალიან წიგნიერი ადამიანი, რომ მოძღვარმა უმღდელმა უნდა იცოდესო საერო მეცნიერებებიც, ესე იგი საერო ცოდნაც უნდა ქონდეს მას. თუმცა იქვე აღნიშნავს ესეთ რამეს, რომ ესე იგი ამ საერო ცოდნას უნდა სიფთხილით უდგებოდეს, ესე იგი საერო ცოდნა უნდა იღებდეს იმას, რაც მისაღებია და რაც არ არის მისაღები, რა თქმა უნდა ამას უნდა იშორებდეს თავიდან. და აი ასეთ საქმიანობას, ასეთ მიდგომას იგი ადარებს ფუტკრის, ასე ვთქვათ, მოქმედებას, იმიტომ რომ ფუტკარი, ნახეთ რა შვება, ყვავილებიდან არჩევს იმას, რომელიც არის კეთილსურნელოვანი, რომელიც კბილ ნექტარ შეიცავს და იქიდან აგროვებს თავს. და ასე უნდა აკეთებდესო მოძღვარიცო. და გრიგოლ ღვთისმეტყველს მოყავს თავისი მართლაც საოცარი მეგობრის და დიდი ღვთისმეტყველისა და დიდი წმინდა მამის მაგალითი, წმინდა ბასილი დიდის მაგალითი და ასეთ რამეს ამბობს. იგი იყო თითქოს და ცოდნის ხომალდი, რომელიც დატვირთული იყო ყოველგვარი ცოდნით, რაც კი ადამიანისთვის წარმოუდგენელიც კი იყო, აი ამხელა ცოდნას ფლობდა. სხვა ადგილასაც ის აღნიშნავს მის ცოდნას და ამბობს, რომ მანო ისე შეისწავლა ყველა დისციპლინა, რომ როგორ ზოგიერთები ერთს ვერსწავლობენ. ეს არის პლატონი, ეს არის არისტოტელე, ეს არის ჰომეროსი, ეს არის კაცი ყოვლის ცოდნა, იგი ბასილი დიდი ამბობს. ანუ ზოგადი ცოდნა, ესე იგი ცოდნა აუცილებელია, ძალიან კარგიც არის. და იქვე ესეთ ამას ამბობს, რომ ზოგჯერო ზოგიერთი ადამიანიო, ზოგიერთი სამბრძოლო კანდიდატიო, ამასო კილავსო საერო ცოდნასო და ამასო იმიტომ აკეთებს, რომ თვითონ არ აქვს ცოდნაო და უნდა რომ სხვებსაც არ აქონდეს, რომ მისი უცოდინარობა არ იყოს ხილებული სხვების მიერ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ეს უპირატესობას, რა თქმა უნდა, და როგორც რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი თერეს წმინდა წერილის ცოდნას და საერთოდ წმინდა მამათა ცოდნას ანიჭებს. ამის გარდა მამები გამოყოფენ ესეთ ორ მხარეს სამოძრო მსახურებზე, ეს არის მისი სიტყვა და მისი საქმე. ანუ ერთი მხრივ მას უნდა კონდეს უნარი და უნდა შეეძლოს და უნდა ისწავლოს, იმიტომ რომ ესეც ისწავლება კარგი ქადაგება. ქადაგება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ საინტერესო ის მოაქვს ერთ-ერთ წმინდა მამას, რომ ქადაგება უნდა იყოსო, უნდა ქადაგებდეს, მაგრამ ქადაგება უნდა არ უნდა იყოს ძალიან გრძელია, იმიტომ რომ არ დაღალოს, ესე იგი მსმენელი. ის უნდა იყოს მოკლე, მაგრამ მარტო სიმოკლე, ასე კარგი გაგებით მოკლე, მაგრამ მარტო ეს არ არის საკმარისი, ის უნდა იყოს ცხადი. მაგრამ მათ ცხადი რომ არის ქადაგება, ესეც არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ის უნდა იყოს შესაფერისად წარმოთქმული გარემოების მიხედვით და მის მიხედვით, აი რა დროს ითქმება, ესე იგი უდრო დროს ნათქვამი ქადაგება, უადგილოდ ნათქვამი ქადაგებას შედეგი არ მოაქვს. და სხვა შორის ერთ-ერთი წმინდა მამა როდესაც აღნიშნავს იმას, რომ ესე იგი უნდა დიდნადიმებს, აი დიდნადიმებს ერიდებოდესო სასულიერო პირიო, იქო ისეთი სიტუაცია იქნებაო თანდათანობით, ეშში რო შედის ეს ნადიმი, იქ ღვინოს აძალებენ, საჭმელს აძალებენ ადამიანს და რაღაცა შეუფერებელი იქნებაო, შეუფერებელი სიტყვით, ფორმითაც, ჩინაარსითაც შეუფერებელი იქნებაო. და ამ დროსო რომც მოინდომოსო მოძღვალმაო და რაღაცა შეაგონოსო ადგილის მიხედვით, იმდა შეუფერებელი ადგილიაო, რომ ასო შედეგს ვერ გამოიღებსო, შეიძლება ან აპარტამენტში ჩაუთვალონ ეს ანდა საერთოდ პირიქით მისი რაღაცა მათი მხრიდან რაღაც ცოდვის ისიც კი გახდეს, იმიტომ რომ რაღაცა ცოდად მოიხსენიონ და ასე შემდეგ. ან ასე რომ სად და როგორ ვამბობთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იქვე მამები აღნიშნავენ ერთ რამეს, რომ ესე იგი წარმოედგინოთ თქვენ ხალხი, რომელიც არის სულ სხვადასხვანაირი, აი მრავალსიმებიანი საკრავი რო წარმოვიდგინოთ ჩვენ და ამ საკრავის სიმებს ზოგს უფრო ძლიერი დატვა უნდა, ზოგს ნაკლები, ზოგს რაღაც თავისებურება აქვს და ისევე არის ადამიანო ძალიან ძნელიაო შეარჩიო ისეთი სიტყვა, რომელიც ყველას ერთად მოერგება. აი ახლა ჩვენ ვსაუბრობ და ბევრი ადამიანი გვისმენს ბუნებრივი და ყველა სხვადასხვანაირია, ისევე როგორც ტაძარში შეკრებილი ადამიანებიც სხვადასხვანაირია, და როგორ უნდა შეარჩიო ის საშუალო სიტყვა, ოქროს შუალედი, რომელიც ყველას კარგად მოუხდება და მოერგება. და
რაღაც ორაზროვანი განმარტების საბაბად არ იქცევა. სხვათაშორის ესეც მინდა ვთქვა, ახლა უკვე ეს ჩემი მხრიდან გაუბედავა მის თქმას, დანარჩენი ეს რაც იყო მამების ნაცვლად იყო, რომ ეს იგი ორაზროვნებისაგან უნდა იყოს დაცული სიტყვა მოძმისა. იმიტომ როგორც კი რაღაც ბუნდოვანია ნათქვამი, იმ წუთში შეიძლება ეს სხვადასხვა ინტერპრეტაციების საბაბი გახდეს. ამიტომ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენ აი ეს გავითვალისწინოთ, მით უმეტეს დღევანდელ დღეს, როდესაც ამდენი მტერი ყავს ეკლესიაზე, რომ პირდაპირ ჩასაფრებულია ხალხი და შეიძლება კონტექსტიდანაც კი ამოგლიჯონ რაღაცა აი ქადაგებიან სიტყვა გამო. იგივე ჩვენი დეტერიდანაც ყოფილა ეს შემთხვევა, რომ რაღაც კონტექსტიდან ამოუღიათ და სულ სხვა დატვირთვა მიუციათ, სულ სხვა სათაური გაუკეთებით და ესე გაუშვიათ ინტერნეტში. ხო, ამას ჩვენ ვხედავთ. ამიტომ ესე იგი მაქსიმალურად კაფიო უნდა იყოს ჩვენი საუბარი და მაქსიმალურად კაფიოთ უნდა შევეცადოთ ჩვენ, რომ ვესაუბროთ ადამიანებს. ასევე უნდა გავარჩიოთ ადამიანები. როგორც წეგანა თქვით, სხვადასხვანაირი ადამიანი მასთან ინდივიდუალურ დამოკიდებულ სხვადასხვანაირი უნდა იყოს. მამები გეუბნებიან, რომ ზოგიერთთან საჭიროა ზოგიერთ შეიძლება შეაქო, ზოგი ერიქით საყვედური უნდა უცხა. იმიტომ რომ ხა არის სხვადასხვა ბუნების ადამიანები არიან და ზოგიერთი ესეთი უტიფრად და დაუდევრად თავხედურად ცოდავს. და ზოგიერთი რაღაც სხვა რამის გამო არის აი ამ სისუსტეში და პატარა წარმატებაც ოქონდეს სულიერ ცხოვრებაში, ისიც კი უნდა შეუმჩნეველი არ დარჩეს. მოძღვარს და რაღაც ამ შექებით შეიძლება მას სტიმული მისცეს და სულ სხვა ძალა მიეცეს ადამიანს. და ხა მოგეხსენებათ მოძღვრის ცხოვრება ათასობით თვალითა და ენით მოწუდება. აი ესეთი რამე, ასეთი სიტყვები აქვს ნათქვამი მამებს და აი წმინდა ამბროსი მედიოლონი მაგალითად აღნიშნავს ასეთ რამეს. ეკლესიის სახური არამხოლოდ თავისი გული სიწმინდეზე უნდა ზრუნავდეს, არამედ მოვალია თვალყური ადენოს თავის გარეგან ქცევასაც, რათა თავის სამსხსოს ცდუნების საბაბი არ მისცეს. ციტატა დასუნდა. ანუ როგორც ხედავთ, არა გარეგნულ ქცევასაც აქვს დიდი მნიშვნელობა. ჩვენ წინა საუბრისას ვთქვით, რომ აი დაიჯებიან ის მოძღვრები, რომლებსაც ესე გარეგნულად თითქოს ისეთი არაფერი არ აქვს ცუდი, მაგრამ შინაგანი თავისი ბუნება არ აქვს განწმენდილი, გული არ აქვს განწმენდილი. მაგრამ აი გარეგნობა ქცევასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ესე შეიძლება სასწრული საბაბი გახდეს. აი ძალიან ბევრი შეზღუდვა რაც აქვს სასულიერო პირს, სწორედ იმიტომ აქვს, რომ ვინმე არ დაბრკოლდეს. ესე შეიძლება თავისთავად იმაში რაიმე ცუდი საქციელი არ იყოს მოქმედებაში, მაგრამ იმის გამო რომ ვიღაცა არ დაბრკოლდეს, შეიძლება მოძღვარმა რაღაც არ თუ ისეთი ნეიტრალური რაღაცა იმის განაც ქმედებისგანაც კი ერთი შეხედვით ნეიტრალური რო არის რაღაც მოქმედება და რაღაც თითქოს ისეთ საფრთხის შემცველი და ცოდვის შემცველი არ არის, იმისგანაც კი თავი უნდა შევიკავოთ. იმიტომ რომ აი ეშმაკს თითქოს რაღაც ესეთი ეშმაკი ცდილობს რომ ადამიანს დაანახოს ესე გამადიდე თითქოს და გამადიდებელი შუშით ყოველი რაღაცა მცირე ნაკლიც კი სასულიერო პირისაც ან მისი რაღაც ესეთი ქცევა. შეიძლება ძალიანაც ჩვეულებრივი ქცევა იყოს, მაგრამ ისე შემოატრიალოს ბოროტმა, ისე შეახედოს ადამიანს, რომ მოაჩვენოს, რომ ეს თითქოს ცოდვა არის. ამიტომ სიფრთხილე არის განსაკუთრებულად საჭირო და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი და აუცილებლად უნდა დაიცვას ადამიანმა თავი ამისაგან. წმინდა იოანე ოქროპირი ასეთ რამეს ამბობს მოდელზე, რომ ზისხივზე უფრო წმინდა სული უნდა ქონდეს მოძელს, რათა სული წმინდა მერცხელაც არ მიატოვოს. ანუ ესე იგი მოთხოვნა სასულიერო პირისადმი არის ძალიან დიდი. და აი წმინდა გრიგო ღვთისმეტყველი რას აღნიშნავს ამასთან დაკავშირებით. თუ კი ჩვეულებრივ ადამიანში ბიწირებად ისიცვლება რაც მან ცუდი საქციელი ჩაიდინა, ამისთვის საჯას იმსახურებს და კანონი მკაცრად განეკითხება, მოძღვრისთვის უკვე ისიც კი ბიწია, რომ იგი შესაძლოა სისრულეს ვერ აღწევს და სიკეთით არ წარემატება. ციტატა დასრულდა. ანუ ის კი არა რომ რაღაცა ცუც არ აკეთებს, არამედ სულ წინ უნდა მიდიოდეს სულიერებაში და სულ ახალ სიმაღლეებს ასე ვთქვათ იპყრობდეს სულიერი თვალსაზრისით. ანუ აქ სულ სხვა მოთხოვნები არის მოძღვრის მიმართ. ოქროპირი ესეთ რამესაც კი აღნიშნავს, რომ ესე იგი
აი ამ მოძღვართან დაკავშირებით, რომ ისე უნდა განსხვავდებოდეს სასულიერო პირი მრევლისგან, როგორც პირმეტყველი პირუტყვის, ისეთი უპირატესობა უნდა ქონდეს რამას. ხა რა თქმა უნდა, ეს ქედმაღლობის და იმის აბაბი არ უნდა იყოს. სხვათა შორის ერთ-ერთი თვისება, რომელსაც განსაკუთრებით ხას უსვამენ წმინდა მამები და სხვადასხვა მამებთან შევხვდი მე ამას, ეს გახლა თავდაბლობა. და როდესაც სამღვდელო კანდიდატებს ესაუბრებენ, ეს რამეს აღნიშნავენ. ეს შეუძლია თუ არა მასო უსამართლო შენიშვნის მშვიდად მიღებაო და უსამართლო საყვედურის მშვიდად მიღებაო. ესე იგი, არამთუ სამართლია საყვედურზე ელაპარაკო, უსამართლო საყვედურს თუ მშვიდად იღებს. აი ეს თუ ამას ეს თუ შეუძლია. ასე რომ მართლაც ისეთი მსახურება არის, სამოძღვრო მსახურება. ძალიან რთული, ძალიან საპასუხისგებლო, მაგრამ თან სიხარულიც ახლავს, იმიტომ რომ როცა ჩანს, რომ ადამიანს ეხმარება სასულიერო პირი, როცა ხედავს მენ ადამიანები თუ რამ ხელა შემწეობა სასულიერო პირის შრომა, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიხარულია თვითონ მოძღვრისათვის. ამავე დროს წმინდა მამები ხას უსვამენ და მოუწოდებენ სასულიერო პირებს, რომ თავი არიდონ ფუფუნებას. ანუ აი სიმდიდრის მოხვეჭას, ეს ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული, ასე ვთქვათ, დარიგება არის, რომ სიმდიდრის მოხვეჭას თავი უნდა არიდონ. ფუფუნება იწევს, რაღაცა უბიძგებს მერე მოძღვას, რომ რაღაცა ცოდვებში ჩადგას ფეხი და გარდა ამისა არის დამავკოლებელი ადამიანებისათვის და უნდა შეეცადოს, რომ რაც შეიძლება მოწყალე იყოს მოძღვარი და ეხმარებოდეს ადამიანებს და ქველმოქმედებს. ანუ ქველმოქმედება, მოწყალება არის მოძღვრის დამახასიათებელი თვისება. ახლა რა თქმა უნდა, უფალი იმას არ მოთხოვს ადამიანს, რის შესაძლებლობაც მას არ აქვს. ანუ ჩვენ მოწყალება მოგვეთხოვება ჩვენი შესაძლებლობის მიხედვით, ეს როგორც ასულიერობის, ისე საერობის. ესე თუ მცირე გვაქვს იმ ცირედიდან გაღებული მოწყალებაც უკვე მოწყალება, თუ უფრო მეტი გვაქვს, უფრო მეტი უნდა გავიღოთ, არა? და ასევე აი მოძღვარიც ასეთი უნდა იყოს და იგი უნდა წეღან ჩვენ თქვით, რომ დიდ ნადიმებს უნდა ერიდებოდეს. ასევე წმინდა მამები მიუთითებენ მოძღვრებს, რომ აი გარკვეულ დისტანცია ქონდეს ქალთა სქესის მიმართაც, რათა რაც აუცილებელია განსასწავლო და სასწავლებლად, აი ის მიაწოდონ მათ, მაგრამ ამის გარდა რაღაც ფუჭი ურთიერთობები, ზედმეტი ურთიერთობები, ასე ვთქვათ, თუნდაც ის არ შეიცავდეს რაღაც ცოდვის ელემენტს, მაინც ამასაც კი უნდა მოერიდონ სასულიერო პირები. საერთოდ უდლობა და სასულიერო დაში ყოფნა, ყოფნისას აუცილებელია ვიცოდეთ თვითონ რა არის ეს, რა სახის მსახურება არის ეს და უნდა შევისწავლოთ. ანუ მუდმივად მთელი თავის ცხოვრების მანძილზე და სიცოცხლის მანძილზე სასულიერო პირი უნდა სწავლოს იმას, რა არის მგდლობა და რა ევარება მგდელს. იმიტომ რომ სწავლა მართლაცო სიკვდილამდეა. ჩვენ ვიცით, რომ როგორი ღრმა და უკიდეგანო ოკეანეა ღვთისმეტყველება, მართლმადიდებლური ღვთისმეტყველება და რამდენი რამეა იქ მართლაც მნიშვნელოვანი, საინტერესო და აუცილებლად საცოდნე. იმიტომ რომ ჩვენ ეს ცოდნა გვეხმარება სულის ცხოვრებაში, არამარტო ჩვენ, არამედ ჩვენს მრევლსაც, ანუ მრევლსაც რომ მიუთითებ და თუ კი არ გვეცოდინა ეს, თუ რა არის მართლმადიდებლური ღვთისმეტყველება, არა, რა თქმა უნდა, აცის გვეცოდინება, როგორ უნდა ვასწავლოთ. უნდა იცოდეს საღვთო დოგმატები სასულიერო პირმა, რათა დაიცვას თავი სამწყსო და ზოგადად ეკლესია ერეტიკოსთა შემოტევებისაგან და ისეთი შეხედულებებისაგან, რაც ეწინააღმდეგება მართლმადიდებლურ ღვთისმეტყველებას. ალბათ კიდევ ბევრი რამ დაგვჭირდა სასაუბრო, მაგრამ დღეისათვის ეს ვიკვლევთ. დიდი მადლობა მამაო, გესაუბრებით ეკანონზე ზურაბ ცხოვრებაზე. სხვა საათი მოახლოვდა, რაც იმის მანიშნებელია, რომ ამ დროს